მოგესალმებით, მე თამუნაუჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსი სამჯერ ჩატარდა, თუმცა 13 ადგილი კვლავ ვაკანტური დარჩა. რატომ ვერ არჩევს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობა კადრებს? დღეს ჩვენ ამის შესახებ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ადმინისტრაციის სამსახურის უფროსთან ილია ზარდიაშვილთან და ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარესთან მაკას უდაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო ილია, რა ადგილებია ამ დროისთვის ვაკანტური და რა პოზიციებზე არ ყავს გამგეობას თანამშრომლები? ვაკანტურია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 13 პოზიცია. ძირითადად ეს პოზიციები მოიცავს გამგებლის წარმომადგენელს ადმინისტრაციულ ერთეულში და მათ თანაშემწეებს. კარკულ სტრუქტურულ ერთეულებში უშუალოდ გამგეობაში ეს არის იურიდიული სამსახური, ეს არის ძირითადად ინფრასტრუქტურისა და ზედამხედველობის სამსახური და ასევე ეკონომიკის განვითარების სამსახურშიც რჩება ერთი ვაკანსი. ქალბატონო მაკა, თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ ამ დრომდე ფაქტობრივად უკვე ერთი წელია, რაც ადგილობრივი თვითმმართველობა ვირჩიეთ და თუ როგორ ფიქრობთ, თუ აქამდე ამ 13 თანამშრომლის გარეშე, ალბათ პოზიციებზე ხელშეკრულებით ყავთ აყვანილი დროებით, ხომ? თანამშრომლები ამ 13 ადგილიდან რიგ პოზიციებზე? დიახ, იქ სადაც ამ დრომდე არ არის შერჩეული კადრები და მუშაობს გამგეობა, როგორ ფიქრობ, რამდენად აუცილებელია, რომ ამ პოზიციებზე დაინიშნონ თანამშრომლები? ანუ ფიქრობ თუ არა, რომ სრულფასოვან მუშაობას შეძლებს გამგეობა მათ გარეშე? ცოტა რთული სიტყვა ის არის, კითხვა არის. მე ფიქრობ, რომ არც ამ 13 კაცით გამგეობა ვერ იმუშავებს გამართულად და ვთვლი, რომ არც ახლა არ მუშაობენ გამართულად, მაგრამ აქ საკითხი იქ ადგას, რომ თავიდანვე, როდესაც ჩვენ საშტატო განრიცხვა ამტკიცებდით და უშაც გამგეობის სტრუქტურას, თავიდანვე ჩვენ მითხოვდით, რომ წარმოადგინეთ, რომელი კვლევის საფუძველზე, რის საფუძველზე იწერებოდა ეს საშტატო განრიგი. ნამდვილად ეს იყო დაფუძნებული ჩვენი მუნიციპალიტეტის მოთხოვნილებაზე, თუ უბრალოდ იყო ინსტრუქცია მოწოდებული თბილისიდან და ეს ზუსტად იმის შედეგია, რომ თავიდანვე ჩვენი საშტატო განრიგი დამტკიცდა, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგობის ფონზე, ისეთი როგორიც არის, რომელსაც დღეს ვერ ავსებენ და არ ივსება. მაგრამ ფიქრობ, რომ ნამდვილად 17 იქნება ეს 13 ადამიანი, ეხლა არ ჭირდება მუნიციპალიტეტი. არ არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ილია, რამდენად მნიშვნელოვანია, თუნდაც იგივე იურიდიულ სამსახურში, ეკონომიკის სამსახური ახსენეთ ასევე, იმ თანამშრომლების დამატება, რომელთა შერჩევაც ვერ მოხერხდა ბოლოს გამოცხადებული კონკურსის შედეგად? კონკრეტულად მოგახსენეთ, ეკონომიკის სამსახურში არის ვაკანსია მაგრაურ საკითხთა სპეციალისტის პოზიციაზე. ჩვენ როგორც მუნიციპალიტეტის თემი, ბუნებრივია, ჩვენი სამოქმედო ტერიტორია არის აგრარული ზონა, სოფლის მეურნეობა არის ჩვენი მოსახლეობის ძირითადი ეკონომიკა და რა თქმა უნდა გჭირდება ეს კადრი. მეორე ის საკითხი, რომ ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურში ჩვენ ვაკანტური რჩება პოზიცია და ამ სამსახურის თანამშრომლები არამხოლოდ სამუშაო დღეებში ღამის 11-12 საათამდე მუშაობენ, ნებისმიერ შაბათ-კვირას მობრძანდით და იქ შედან და მუშაობენ, ამის გამო გსურს ჩვენ, რომ იმ პოზიციებზე ამის გამო გვაქვს ჩვენ გამოცხადებული და ამიტომ ეძებ ჩვენ ამ კადრებს და იმაში, რომ ქალბატონო იმაკა აღნიშნავს, რომ ამ 13 კაცით ვერ იმუშავებს გამგეობა, ნუ ეს. ანუ ფიქრობთ, რომ თანამშრომლების ის რაოდენობა იმ სამსახურებში, სადაც ამ დროისთვის არ არის დანიშნული კადრები, არ არის საკმარისი და აუცილებელია, რომ დაიმატოს? აუცილებელია ამ კადრების შევსება, რა თქმა უნდა, სწორედ იმიტომ არის ვაკანსია გამოცხადებული. სამუშაოები საკმაოდ ბევრი და მოცულობითია ჩვენ წინაშე, რაც დგას, მაგრამ ნუ ამ სამუშაოებს შესაბამისად კომპეტენტური კადრი ჭირდება, რის გამოც ვერ მოიძებნა ამ კონკურსების შედეგად და შესაბამისად დარჩა პოზიცია ვაკანტური. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ, რა არის პრობლემა? ქალბატონო მაკა, რატომ ვერ არჩევს გამგეობა კადრებს? იმიტომ რომ მესამედ გამოცხადდა და უკვე ნახევარი წელია, ერთი წელია, რაც ადგილობრივი თვითმმართველობა, ჩვენთან ხელისუფლების ადგილობრივი თვითმმართველობა მოვიდა, ნუ ხელისუფლების სათავეში ახალციხეში და აქედან 6 თვე ფაქტობრივად ცდილობენ, რომ დააკომპლექტონ კადრები და ეს პროცესი ამ დრომდე ვერ დასრულდა. როგორ ფიქრობთ, რა არის პრობლემა?
Problema imaši ars imaši mdgomareobs zarmomadgenebtan dakavshirebt miadze dgen adres shedadmi saubria rom ak zvari zalyan magali ipo shemdgomshi es zvari datsies magram art imdena sakmarisi ar ipo savaraudot rodesats testirebebi da ipo da kitkvarebi ikna shemushavebuli ik autsileblat unda qopiliqo gatvalisinebuli rom ik eronuli etnikuri utsiresobis zarmomadgenlebi miigebdnen ak monatsileobas es zalyan diceti sakitkhia da ise იმასთან მივდივართ რომ როდესაც რაღაცა ვაკანსიას აცხადებ ორ ხრივათ უნდა იყოს შესწავლილი რა საშუალები და გზა მონაცემები აქვს და რა გჭირდება ამ შემთხვევაში და მე მგონია რომ ეს ძალიანაც და მოთხოვნები თვითონ ჩამოსულია ზედაპირულად თბილისიდან კვალიფიკაციური მოთხოვნები და არ არის ნუ ახლა სამწუხაროა თუ არ არიან მაგრამ ну ак ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია არიან თუ არ არიან და მე დაუშვათება შეიძლება ამის მასშტაბითაც საჯარო მოხელეები ხო მაგრამ თქვენ ფიქრობთ რომ დაუშვათ ეს უნდა მოერგოს რაღაცნაირად ადგილობრივ რეალობას რეალობას და საინტერესო ახლა კიდე ის რომ დაუშვათ შეიძლება იმ ადგილზე სადაც ვაკანსია გამოცხადებული რომელიღაც ადამიანს ჩაბარებული აქვს და საკმაოდ მაღალი ქულაც აქვს მაგრამ რა გასაუბრებაზე მეરે ვერ გავიდა იმიტომ რომ ვიღაცას თვალში არ მოხვდა. არა, არა, არ პირას არ ვაბო. მე უბრალოდ მაინტერესებს, მაშინ ძალიან საინტერესო იქნებოდა სტატისტიკა, დაუშვათ აი ეკონომიკის სამსახურში, ინფრასტრუქტურის სამსახურში, იურისტი, ვინმე გადალახა თუ არა ზღვარი და შემდგომ გასაუბრებაზე იქნა თუ არა დაწესებული. სტატისტიკა გამოქვეყნებული ქონდა ჩვენ Facebook გვერდზე კონკრეტულ პოზიციაზე. რამდენი პოზიცია, რამდენი განცხადება იყო შემოსული და კონკურსის შედეგად რამდენი განცხადებელი დარჩა. ანუ რამდენი გაიცხა კონკურსის შედეგად. ქალბატონი მაგ აცხადებს, რომ ძირითადი პრობლემა არის ის, რომ არის ძალიან მაღალი ბარიერი, რასაც რომელიც გადალახვასაც ვერ ახერხებენ ჩვენთან. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის მთავარი სირთულე, რატომ ვერ შეირჩა ამ დრომდე და რატომ ვერ დაკომპლექტდა? კონკრეტული მაგალითით გეტყვით, ანუ ის სტატისტიკა, რომელიც ჩვენ ტესტირების ჩამტარებელმა ოპერატორმა მოგვაწოდა. იქ არ ფიგურირებს ის, ანუ ჩვენ იმის ანალიზის შედეგად არ მივსულართ იმ დასკვნამდე, რომ კანდიდატებმა აიღეს 50% და იმის გამო, რომ 55-მდე ვერ მივიდნენ, ამის გამო ვერ გადალახეს. ანუ გადაულახავები იყვნენ მაქსიმუმ 30% ძლივს მიაღწიეს კანდიდატებმა და ეს ჩვენ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაღალი ჩვენ 50-ზე ქვევით მაინც ვერ დავწერთ, იმიტომ რომ შესაბამისი ბრძანებულება არსებობს ამისა და 50-მდე მიიღწიათ, კი ბატონო. რა არის გასაუბრებაზე? არა კომპეტენტურობა, ანუ არასერიოზულად თუდგება კანდიდატი, მოდის ტესტირებაზე მომზადებელი და შესაბამისად განათლების დონეზე არის იგულისხმება, რომ მათ შესაბამისი განათლების დონე არ აქვთ თუ შესაძლოა ესეც იყოს ერთ-ერთი ფაქტორი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს ტესტები ჩამოყალიბებული ამ საკანონმდებლო ბაზის ირგული და ყველა იურისტი არ არის ყოლა შეიძლება გაუჭირდეს ამ ადი ახ თქვენ ბრძანდებით, ბრძანდებოდით უბრალოდ კომისიის ერთ-ერთი წევრი. რომ გასაუბრებას გადიოდნენ თქვენთანაც კონკურსანტები. შეგიძლიათ გითხრათ აი ეს დავუშვათ ერთი რომელიმე კითხვა, რომელზე პასუხის გაცემა დავუშვათ კონკურსანტებს უჭირთან. აი რა სირთულეს აწყდებით გასაუბრებას? ელემენტარულად, ну, ძალიან ძირითადად რა იკვეთება აი გასაუბრების დროს, აი რა კითხავს ვერ სცემენ პასუხს? ანუ კითხვა როგორც ესეთი სტანდარტული არ არსებობს, ანუ ყოველი პოზიციის მიხედვით და კანდიდატის შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ანუ გაძლევს საშუალებას თუ არ გაძლევს დაუსვა კითხვა. ელემენტარული, როდესაც ადამიანს ეკითხები ადმინისტრაციული საქმის წარმოების რამდენი ფორმა არსებობს, რომელთანაც ყოველდღიურად უნდა კონდეს, ხო, განცხადება რა არის და რისგან შედგება განცხადება, ამას ვერ ცემს პასუხს და განცხადება რო დაუდო, შეიძლება ვეღარ წაიკითხოს, ხო, კანდიდატმა და ის, რა თქმა უნდა, იმისი ადგილი თვითმმართველობაში არ არის, რომელმაც პასუხისგებლობა უნდა იყოს თემი მუნიციპალიტეტის მოსახლეობის კეთილდღეობას. კი ბატონო, ყველაზე საინტერესო შეიძლება ითქვას იყო ის, რომ ეს ბარიერი ვერ გადალახეს გამგებლის წარმომადგენლებმა, ისეთებმა, რომლებიც 10 და 16 წელია მუშაობენ გამგებლის წარმომადგენლებად თავიანთ ტერიტორიულ ორგანოში. განსაკუთრებით სირთულეს წარმოადგენდა სომხური ზონა და სომხური ტერიტორიული ორგანოები, სადაც მოსახლეობის უმრავლესობა არის ეროვნებით სომეხი. როგორ ფიქრობთ, რა განაპირობა ეს? რა განაპირობა და მე ვისაუბრე ამასთან დაკავშირებით, ბოლოს და ბოლოს
განათლების სამინისტრო მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ეროვნული უმცირესობისთვის ცალკე ტიპის ტესტები უნდა ყოფილიყო. მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ და ვიცი, რომ ეს ადამიანები, ვინც ახლაც დროებით მოვალეობის შემსრულებლები არიან, კომპეტენტურები არიან თავის საქმეში, მაგრამ ის კითხვარი, რომ იმითვის საკმაოდ რთული იყო, მაშინ როდესაც ჩვენ ქართულ ზონებში გაგვიჭირდა და უშოთ რწმუნებულებისთვის, რწმუნებულებს გაუჭირდათ ქართულ ზონებში, მესმის, რომ არაქართული ენოვანი ზონებისთვის ძალიან რთული კითხვარი იყო და რაღაცნაირად გამარტივებული ტიპის კითხვარები უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ იგივე გააკეთა განათლების სამინისტრომ, იცით, არაქართული ენოვანი ახალგაზრდებისათვის. თუ ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ შედეგი და დავასაქმოთ ადამიანები და საერთო ჯამში საქმე გაკეთდეს, მიდგომები უნდა შევცვალოთ. რაც შეეხება ხა ეკონომიკის სამსახურს, აქაც ალბათ მიდგომები ხა ჩვენ მაინც ყველანაირად ვფიქრობ, რომ შეურაცხყოფას ვაყენებთ ახალციხის მოსახლეობას, აქ არაკომპეტენტური ასე არ არის რა. აქ ალბათ საკითხი ისე უნდა განვიხილოთ, რომ ანაზღაურებებია დაბალი და ადამიანები, რომლებსაც აქვთ ისეთი მაღალი კომპეტენცია, არ სურთ იმუშაონ ამ დაბალ ხელფასებზე, მაგრამ გამგებელმა თავის დროზე ძალიან კარგად შეცვალა მიდგომა ამასთან დამატებაში, ორჯერ ახსნი ახლა, მაშინ როდესაც მან განმარტა რომ იმ ხელფასზე, რომელიც გამგებლის მოადგილეს ქონდა, არ მოვიდოდა კომპეტენტური ადამიანი, მან ადგა და შეცვალა სახელფასო ზღვარი და დაენიშნა გარკვეული სახის ანაზღაურება გამგებლის მის მოადგილეს. იყო ასეთი შემთხვევა, იყო ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროს, როდესაც მიუხედავად ჩვენი ასეთი წინააღმდეგობისა დანამატი დაემატა სახელფასო ზღვარი. თუ ჩვენ ხედავთ, რომ აი ეკონომიკის სამსახურში, ინფრასტრუქტურის სამსახურში იურისტი არ მოდის იმ კვალიფიკაციის, იქნება შეცვალონ ისევ მიდგომები და ამ 13-ის მაგერ 5 მიიღონ შტატში და 5 იყოს ეფექტური რაოდენობა გაზარდონ ამას გულისხმობ. იქნება და მაშინ მე მიჩნდება კითხვა, რომ ხო არ არის პიროვნულად, ვიღაცისთვის პიროვნულად შეიცვალა მიდგომა, ვიღაცისთვის არ იცვლება და იქნება საქმისთვის შეეცვალათ ეს მიდგომა, არ მიიღონ 13 და 7 მიიღონ 6. როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად არის გამოსავალი, ბატნელია? ეს არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ ერთი ადამიანი როგორი მაღალი კვალიფიკაციისაც არ უნდა იყოს, ვერ შეძლებს რომ გაწვდეს. საქმის მოცულობა იმდენად დიდია, ფიზიკურად შეუძლებელია 3 და 5 კაცით თუნდაც ინფრასტრუქტურის სამსახურმა შეძლოს იმ საქმის კეთება, რასაც დღეს აკეთებს და გამეორდები. ყოველ დღე 11 საათამდე მიდის მათი მუშაობა და შაბათ კვირასაც, რა თქმა უნდა, მინიმუმ 8 საათი. ეხლა რა შეიძლება ანაზღაურებას, როგორ ფიქრობთ, ანაზღაურება რამდენად წარმოადგენს პრობლემას აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ანუ ის რაზეც ქალბატონმა მაკამ ისაუბრა, რომ დაბალი ანაზღაურებაა და მაღალი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები არც კი ცდილობენ რომ მოსინჯონ ძალები ამ ისო ორი მხრივი პასუხი შეიძლება ამას გაეცეს. კი, ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, ანაზღაურება, მაგრამ ფიზიკურად ჩვენ იმ ზღვარს ვერ ავსდებით, რაც დაშვებულია ბიუჯეტის 25%. ის ზღვარზე ჩვენ დღეს დღემდე იმყოფებით და მეორეც, ну, კვალიფიციური კადრი, ეს არ არის მხოლოდ ახალციხის პრობლემა, ყველასთვის ნაცნობია, მიედინება ცენტრისკენ, ხო? და მინდა თქვენ გკითხოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ის ადამიანები, რომლებმაც ზღვარი ვერ გადალახეს და გაუჭირდათ კონკურსში გასვლა, მუშაობდნენ 10-16 წელი, აი მაგალითად პეტროს ვართანიანი წყალთბილის ტერიტორიულ ორგანოში 10 წელი მუშაობდა, კარლ კარახანიანი მუშაობდა 16 წელი თავის ტერიტორიულ ორგანოში. როგორ ფიქრობთ, როგორ ართმევდნენ ეს ადამიანები თავს თავისე დაკისრებულ მოვალეობებს? რამდენად კარგად მუშაობდნენ? იმიტომ რომ სწორედ როცა ამ ხელა სტაჟის მქონე ადამიანს უჭირს ბარიერის გადალახვა, ჩნდება კითხვები ბუნებრივად. თქვენ როგორ ფიქრობთ? პეტროს ვართანიანმა მინდა გითხრათ, რომ გადალახა ზღვარი. ეს ალბათ შემდგომ როცა გამოცხადდა კიდევ კონკურსი, იმიტომ რომ ერთ-ერთზე თორდები პირველად როცა გამოცხადდა, მან პირველ კონკურსზე ვერ შეძლო გითხრათ, დღეს დგომარეობით ის უკვე ჩაოლებრეთ საჯარო მოხელეო ბზანებით არის დანიშნული. ხოლო რაც შეეხება ბოდიშს კითხვა, არლენ კარახანიანი იყო ესეთი, უბრალოდ მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, რამდენად ართმევდნენ თავს თავისე დაკისრებული მოვალეობებს ეს ადამიანები ამ ხნის განმავლობაში? ეს კითხვა ჩნდება იმის გამო, რომ მათ ვერ გადალახეს კონკურსში ბარიერი. გასულ პერიოდში რამდენად ართმევდნენ თავს, ამაზე პასუხს ვერ გაგცემთ, მაგრამ ну ალბათ მათი კომპეტენცია და ის დამოკიდებულება საქმისადმი მეტყოლებს იმაზე, რომ დღეს კონგრესში არჩია მათ არჩევანი, ასე ვთქვათ.
Тех, когда им сором, макалдан макам, соплепши, когда конца котра бить сом курзонепши, его проблема. Тхутмети, мокмети, танам шромели, если только чайчра, да, вер кавида, конкурсши. Рогор пикроп, та и тунда тисини манам де, рам денет каргадарт, мы не таус мать, да, кисра был мовалео бас. Рогор артмеоднен фактиаро эс адамианები მუშაობდნენ და საკან თავის საქმეს აკეთებდნენ. შესაძლებელია ამ შემთხვევაში იმ დროს ვერ გეტყვით ახლა როგორ მუშაობდნენ, მაგრამ შეიძლება ადამიანმა ძალიან კარგად იცეს საქმის წარმოება, მაგრამ არ იცის დაუშვათ ეს კანონმდებლობები, რომლებიც იმ ტესტებში იყო მოცემული და შესაბამისად ახლა ну, რა თქმა უნდა, ამან ბევრი რაღაცა შეცვალა, როდესაც საჯარო მოხელეს უწევს რომ გაიაროს ტესტირება, ეს ცვლის რა თქმა უნდა ყველაფერს და ამ შემთხვევაში შეიძლება ადამიანი ძალიან კომპეტენტური იყოს, მაგრამ არ იცოდეს რაღაცა კანონმდებლობა და მუხლები და შეკვეთა პრაქტიკაში შესაძლოა დავამატებ რომ დღეს ჩვენ გვჭირდება რომ მექანიკურად შემსრულებელი საქმისა არამედ დაუშვათ გარკვეული შეცდომით თუ შეუვიდე დოკუმენტი ადამიანი აზროვნებს იმისთვის რომ და რაღაც მინიმალური კომპეტენცია ქონდეს ანუ ქონდეს ეს აუცილებელი კანონები წაკითხული რის შესაბამისადაც მოახდეს ამ მომზადოს დოკუმენტი რა თქმა უნდა ხო არ გამოვრიცხავ მაგალითად იმასაც რომ იმ ადამიანებმა რომლებმაც ძალიან მაღალი ქულები მიიღეს და ძალიან კარგად აჩვენეს და უშუალოდ თავისი თავი გასაუბრებაზე და დანიშნულები არიან ხო თანამდებობებზე დაინიშნენ ვერ შეასრულონ თავისი მოვალეობები იმიტომ რომ საჯარო სამსახური ძალიან დიდი ისეთი სფეროა რომ ეგ ძალიან მეური მუშაობა გინდა დაფიქრება უნდა გინდა მეტი პასუხისგებლობის გრძნობა გინდა და მე შევიძლია ვთქვა რომ სულაც არა ვარ ყოფილი იმ დოკუმენტებით რომლებიც აკვე რეგულოს ხდომაზე შემოდის და სულ ამ იმაკი არა ერთხელ გახდა ჩემი მხრიდან პროტესტის მაგრამ ის ადამიანები ვიცი რომ ახლა ცოდნეები არიან თავის საქმეს აი დავშოთ ნებისმიერ ტესტირებას ჩააბარებენ მაგრამ საჯარო სამსახურის სხვა სპეციფიკა და უფრო მეტი ყურადღება ჭირდება თუ უბრალოდ დიახ და როგორ ფიქრობთ და გამოცდილება ჭირდება კიდე დიახ ნუ ბოლო ერთი წელია ვერ შეარჩია გამგებობა კადრები რომ დიახ ანუ დაიწყონ მუშაობა როგორ ფიქრობთ ის შერჩეული კადრები რომლებიც უკვე შეირჩნენ ისინი რამდენად პროფესიონალები არიან თქვენ როგორ ფიქრობთ ის კადრები რომ ბატონო მაგას რატო უსვათ კითხოს ქვენ თუ დაგაპირდება მათ პროცმა ძალიან სწორედ ბატონო ილო არც ერთი დოკუმენტი მე შემიძლია ნებისმიერ დოკუმენტში რომელსაც ჩავინ ხედავ საკრებულოს ხდომაზე შემოტანილს არამარტო აზრობრივი და ტექნიკური ხარისხის ხარვეზები დავაფიქსირო შინაარსობრივი და ღრმა შინაარსობრივი ხარვეზებიც დავაფიქსირო და მე შემიძლია ვთქვა რომ თქვენ ისეთი ხარვეზები გასწორეთ რომლებსაც საკრებულოს ხდომაში წირდებოდა რომ შეცვლილიყო ეს დოკუმენტაცია მაგრამ არ და როდესაც შესყიდვების სამსახურმა შემოიტანა დოკუმენტი, სადაც სხვა რაღაცა დავამწკეცე ცხდომაზე და ცხრილში სხვა რაღაც ციფრი ეწერა, ეხლა დაბერწმუნებით რომ საქმე საქმეა და ხო მე ვამბობ რომ ასეთი რაღაცებს ეხლა მე უნდა შემეკითხონ იმიტომ რომ მე ვარ საკრებულოს დეპუტატი და დოკუმენტაციები რომლებსაც თქვენ ამზადებთ ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას და ჩვენ ვამტკიცებთ ამას ეხლა აი ხარვეზები დოკუმენტებში და პროფესიონალი კადრები აი როგორ ფიქრობთ რამდენად პროფესიონალი კადრები ყავს გამგებას რომლებიც სწორედ კონკურსის მიხედვით შეარჩია. აქ უბრალოდ არევა მუხტა არ მგონია ქალბატონი მაგა გამგეობაზე საუბრობდა. გამგეობის საკრებულოს ხდომაში გამოვიდა მე შემიძლია. იქ აღმასრულებელი პრივილეგია ყოველი ის რა ქვია სპეციალისტის დაცულია და მე არ ფიქრობ რომ თქვენ იცოდეთ რომ ის შესრულებულია და ვისი არა. არა, კი. ეს დოკუმენტაცია. მე ვამბობ უბრალოდ დოკუმენტი. მაგრამ ის რომ დოკუმენტებში ხარვეზია, ეს ხო ფაქტია და ეს რომ შესრულებულია გამგეობის თანამშრომლის მიერ, ესეც ხომ ფაქტია ბატონო. ვერ გამოვრიცხავ და ვერ დავადასტურებ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემს მიერ მომზადებული, ჩემს სამსახურის მიერ მომზადებული პროექტი. დიახ, და როგორ ფიქრობთ, კადრები, რომლებიც გამგეობამ შეარჩია, რამდენად პროფესიონალები არიან? ხომ არ აწყდებით თუნდაც იგივე ახალ დანიშნულ თანამშრომლებთან რაიმე ტიპის სირთულეებს? არის გარკვეული სირთულეები, ბუნებრივია, იმიტომ რომ ხშირად მოლოდინი არ მართლდება, ეს ისახება კიდევაც შემდგომ გადაწყვეტილებებში, არაერთმა დატოვა გამოსასწრული პერიოდის შემდეგ. პოზიცია. რამდენი იყო ასეთი ბატონი? დღეს დგომარეობით 2020-ები უნდა დავაზუსტო. დიახ. რომელ სამსახურებში ვერ გეტყვით? ერთია წარმომადგენლებში. მე თამას დავაზუსტეთ რა. კი ბატონო. და
Чеми вараудит, са вараудит, там твис болгамде максимум сентябрь спирвел декадаши гамоцхаддеба. Шесад лара ромелиме позициис каукме пезе им шчелот? Вер гамоврицхов, шесад лара. Тахлобит, рамдени шеидзве баро и посетит? Мес арар императиура тасуткат. Зустатари, а веруит кемагастая, а шесад лара ковальтвис ари. Кипатанам, карки, сам цохара, чуни гаде цемистру амоиц урам, сайнт РСУа, меот хет конкурсис гамоц хаде бис шемдег, цамет и вакансия, исе вакатури дарчеба туара, укое, нахеварит эли, ахалцихис муниципалитетис гамгеоба кадребс арчевс, тунг цам дром деджер гиде верда комплекта, боломди ахалцихис муниципалитетис гамгеоба, чуни гаде цемистру мреби урин, ахалцихис муниципалитетис гамгеобис, администрации сам цохорис упроси Илья Зардиашвили, да, ФН Национальный мудрообис, практис там штомаре Макасудаце, гиде вертхол залиен диди мадлоба, студияши мобцанебиштвис, эси о самократис гарибчас, овол гуреули гаде цемак, уирис акценти, ме момавол, араскевам дегем штопебит, нахвамдис.